მოგესალმებით, დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭოს გადაცემა კვირის აქცენტი, რომელსაც მე ნინო ნარიმანიშვილი გავუძღვები. ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებამდე ორი კვირა დარჩა. მერობისა და მაჟორიტარობის კანდიდატები, ასევე პოლიტიკური პარტიები აქტიურ წინა საარჩევნო კამპანიას აწარმოებენ და ცდილობენ თავიანთი პროგრამების პრიორიტეტები, ასევე თავიანთი დაპირებები ამომრჩევლებს გააცნონ. ჩვენი ეთერით ტრადიციულად კვლავ არჩევნების თემას ეთმობა წინა საარჩევნო პერიოდში, განსხვავებით წინა გადაცემებისგან, სადაც ჩვენ მერობის კანდიდატებს გაცნობდით, დღეს პოლიტიკური პარტიების პროგრამებზე ვისაუბრებთ. დღევანდელ გადაცემაში ჩვენი სტუმრები არიან: გელა დემეტრაძე, ევროპული საქართველოს რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი ახალციხეში, კობა სანდროშვილი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი და გიორგი გვარამაძე, პარტია ქართული ოცნების რაიონული ორგანიზაციის აღმასრულებელი მდივანი. მოგესალმებით, ბატონებო, მადლობა, რომ ხართ ჩემი გადაცემის სტუმრები. მე აქვე მინდა მსმენელსა და მაყურებელს შევახსენო, რომ სამივე მათგანი გვწანდება პარტიული სიის წევრი, უფრო კონკრეტულად გელა დემეტრაძე და ასევე გიორგი გვარამაძე არიან პარტიული ის მეორე ნომრები, კობა სანდროშვილი კი პირველი ნომერი. ეს იმას ნიშნავს, რომ დიდი ალბათობით თქვენ იქნებით ახალციხის საკრებულოს წევრები პროპორციული სიით და შესაბამისად ყველა იმ პრობლემაზე და თემაზე მუშაობა, რაზეც ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ თქვენ მოგიწევთ საკრებულოს წევრების პერიოდში. შესაბამისად, ჩვენი მსმენელის და მაყურებლისთვის თქვენი აზრი ორმაგად საინტერესოა. რაც შეეხება გადაცემის ფორმატს, ჩვენ არ გვაქვს წამზომი და შესაბამისად არ დავითვლით დროს, თუმცა მინდა გთხოვოთ, რომ პატივი უცეთ ერთმანეთის დროს და დავიცვათ რეგლამენტი. კითხვების რიგითობას რაც შეეხება, დავიწყებ თქვენი საარჩევნო ნომრების მიხედვით და ყოველ შემდგომ კითხვას ერთი ბიჯით გადავინაცვლებთ. ბატონო გელა, პირველი თქვენგან მინდა დავიწყო, რადგან თქვენი მეორე ნომერი, თქვენი საარჩევნო ნომერი ნომერი 2-ა. აქვე მცირე განმარტება, ჩემს მიერ დასმული ყველა კითხვა გამომდინარეობს თქვენი საარჩევნო პროგრამიდან, რომლებიც თქვენ მე მომაწოდეთ და მათი გაანალიზების შედეგად. ბატონო გელა, თქვენს პროგრამაში პირველ პრიორიტეტად საუბარია ახალციხისა და ახალციხის სოფლების სასმელი წყლით უზრუნველყოფაზე. მინდა თქვენგან მოვისმინო კონკრეტულად, რა იგულისხმება სასმელი წყლით უზრუნველყოფაში და როგორ აპირებთ ამ პრობლემის მოგვარებას. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ჩვენს დამაყურებელს. მიუხედავად იმისა, სწორედ აღნიშნეთ, რომ ერთ-ერთი პუნქტი ჩვენს წინასაარჩევნო პროგრამაში არის წყალი, წყალანირების სისტემა და გაზიფიცირება, მაგრამ ერთადერთი, ასე რომ ვთქვათ, არ არის ეს წინასაარჩევნო დაპირება. კონკრეტულად ამ შეკითხვას გავცემ პასუხს. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო პერიოდში და გასულ წლებშიც დაიხარჯა ასე თუ ცოტა რესურსი, ფინანსური რესურსი გულისხმობ, მაინც არა გვაქვს სახარბიელო მდგომარეობა იტუმეტეს თემებში, სოფლებში. არც ქალაქში, ბატონო გელა, არაერთი უბანია დარჩენილი, სადაც 24 საათიანი წყალმომარაგება არ არის და ცალკე ამბავია იმ წყლის ხარისხი, რომელსაც ჩვენ ვსვამთ. კი, გეთანხმებით, სათავე ნაგებობა არის ახალციხის გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის ახალციხის ფილიალის, ასე ვთქვათ, ზედამხედველობის ქვეშ არის სათავე ნაგებობა, რომელსაც უნდა პერიოდული წმენდა მოულა, თუ რამდენადაც მე ვიცი, ეს ადრეულ წლებში გაკეთდა და რამდენადაც ვიცი, ეს იყო კარგი პროექტი, კარგად შემუშავებული და არ უნდა ქონდეს ახალციხეს დასუფთავებული, ანუ სასმელად ვარგისი წყლის მიწოდების პრობლემა. გულისხმობ ქალაქ ახალციხეს. რაც შეეხება სოფლებს, მიუხედავად იმისა, რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ არაერთი არც თუ ცოტა ფინანსური რესურსი დაიხარჯა, მაინც შეიძლება ითქვას, რომ კატასტროფული მდგომარეობაა სოფლებში. მოსახლეობა ვერ სარგებლობს სასმელი წყლით. რამდენი ასეთი სოფელი შეგიძლიათ გითხრათ კატასტროფული მდგომარეობაა? ძალიან მისაშხერს ახალციხის 46 დასახლებული პუნქტიდან მაგალითად რამდენია სოფელი, სადაც წყალმომარაგების პრობლემა, მაგრამ წყალმომარაგების პრობლემა სოფელ კლდეში, სოფელ წნიში, აწყურში, ვალეში კატასტროფული მდგომარეობა, ცუდი მდგომარეობა, მიუხედავად იმისა, რომ დიდი ნაწილი ურავლის წყლის რითიც ქალაქი მარაგდება, ცუდი მდგომარეობა ურაველში, მუსხში. დიახ. და თქვენ როგორ ფიქრობთ, ამ სოფლებში რაც თქვენ ჩამოთვალეთ, რა რესურსი არსებობს იმისათვის, რომ ეს პრობლემა მოგვარდეს? ერთადერთი, რაც შემიძლია თქვა, რომ ის საპროექტო სამუშაოების, ანუ წინა საპროექტო სამუშაოები უნდა გაკეთდეს კვალიფიციური, ასე რომ ვთქვა, სპეციალისტების მიერ. სათავე ნაგებობა უნდა იყოს თავის ადგილზე, თავისი ზომის, შესაბამისად სათავე ნაგებობიდან გამოსულები მილები უნდა იყოს შესაბამისი დიამეტრის და
ისეთი წნევას უნდა უძლებდეს, რომ რაც დღეს ახლა გვაქვს ისეთი სურათები, რომ გამოვაწყალი და ეს მილები, ბოდიში და ეს მავთულებივით იკლაკლებიან და სკდება ზამთარში, ვერ უძლებს ყინვას. Sogan, ასე ვთქვათ, ზედაპირზე ამიცი ზედაპირზე დარჩენილი. Ანუ თქვენი საუბრიდან გამომდინარე, რეალურად რესურსი არსებობს, საუბარია სწორად აგეგმარებაზე. საუბარია სწორად აგეგმარებაზე და სწორად აქსელვაზე, დიახ. გასაგებია. დიდი მადლობა ბატონო. Და შენებელიც უნდა შეირჩეს თავის კეთილი სენდისიერებით, განსაკუთრებით ამ ბოლო პერიოდში, ბოლო წლებში ხშირად ხვდებით ჩვენ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, რომლებიც ვადაში ვერ ჯდება, ხარისხში ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს. დიახ. და ფიქრობ ეს არის იმის ბრალი, რომ დამოკიდებულება ინფრასტრუქტურული პროექტების მიმართ არის ძალიან უპასუხისგებლო და არა სპეციალისტი. Ну, კვალიფიკაციის და დაგმის გასაგებია თქვენი პოზიცია. დიდი მადლობა ბატონო კოპა, თქვენ მინდა გითხრა თქვენს პროგრამას რაც შეეხება პირველ რიგში თქვენ საუბრობთ მცირე ბიზნესის წახალისებაზე, ეს არის ჩამონათვალში პირველი. რა იგულისხმება ამაში, შეგიძლიათ რომ განგვიმარტოთ? პირველ რიგში მინდა მოგესალმოთ, მინდა მივესალმოთ თქვენს მენელს. ფულნებას მომწეთ თავშივე დავძენ. დიახ. ჩვენი პროგრამა არ შემუშავებულა მხოლოდ კონკრეტული გუნდის მიერ, მე გულისხმობ იმ ძირითად ბირთვს, ვინც წარმოადგენს ნაციონალური მოძრაობის რაიონულ ორგანიზაციას. თითოეული ჩვენი წევრი, განსაკუთრებით ის ადამიანები, რომლებიც ჩვენ წარდგენილ ყავს ცალკეულ მაჟორიტარულ ოლქში. დიახ. უშუალოდ დადიოდნენ პროგრამის შემუშავებამდე მოსახლეობაში და თითოეულ მათს ადგილს, თითოეულ მას გასაჭირს. ყველა იმ პრიორიტეტულ პრობლემას, რომელსაც მათ ამორჩეველი პირველ რიგში უყენებდა. ყველა ეს პრობლემატიკა იყო მათ მიერ მოტანილი და ამ პრობლემატიკის გაანალიზების საფუძველზე მოხდა სწორედ ჩვენი საარჩევნო პროგრამის შემუშავება, რათა მცირე ბიზნესის ხელშეწყობა. ამ თავით თუ მინდა გითხრათ, პირველი პრობლემა რაცაც უხებს არამარტო ახალციხის მუნიციპალიტეტს, საერთოდ ქვეყანას, ეს არის სწორედ უმუშევრობის პრობლემა. ადამიანებს არ აქვთ ღირსეული შემოსავალი. პრაქტიკულად მოსახლეობის უდიდესი ნაწილი სიღარიბის ზღვარს მიღმა ცხოვრობს. ეს არის პრაქტიკულად კატასტროფა. ჩვენ რაზე უნდა ვისაუბროთ, როცა ადამიანებს ელემენტარული ყოფითი პრობლემები აწუხებს. ამიტომ თავის თავად ცხადია, გამოსავალი აქ არ არის იმაში, რომ ხელისუფლებამ შექმნას რაღაც სამუშაო ადგილები, გაბეროს ბიუროკრატია, რაც ასევე კიდევ უფრო ძიმედ შეიძლება დააცვას. ხელისუფლებამ არ უნდა შექმნას სამუშაო ადგილები? ხელისუფლებამ სამუშაო ადგილები არ უნდა შექმნას ბიუროკრატიაში. დიახ. ანუ რა ცალკეული ვალდებულებები რაც იყო, ვიღაცას რაღაცა ვალდებულებების გამო სადღაც ასაკვებენ, იქნება ხელოვნება იყოს და ასე შემდეგ. ეს არის ის გაბერილი ხარჯი, რომელიც ასევე მცირე ბიზნესის წახალისების, მცირე ბიზნესის განვითარების გზებზე ვისაუბროთ, ეს არის თქვენი დაპირება. გასაგებია ადმინისტრაციული გაზრდილება. სწორედ აკადემი აქტივიტეტი ხალბატონინო, სწორედ ამიტომ თავარი ამოსავალი წერტილი ქვეყნისათვის რაიონისათვის ეს იქნება ალბათ აშუშტები თუ ვიტყვი გამოსავალი მთელი ქვეყნისათვის, განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიექცეს მცირე ბიზნესს, ზოგადად ბიზნესის განვითარებასა და ხელშეწყობას. ჩვენ ვპირდებით ამოჩვენებს, რომ ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში მე გულისხმობ ზოგადად გუნდის მოსვლას ხელისუფლებაში, თორე ცალკეული მაჟორიტარის ბუნებრივია ვერანაირი დაპირება ვერ განხორციელდება თუ ზოგადად ხელისუფლებაში არ მოვა გუნდი. ამიტომ ამორჩეველმა თავის დროზე, როცა მივა საარჩევნო ურნას და პირველ რიგში სწორედ ეს უნდა გაანალიზოს, იმიტომ რომ მათ პირობა ცალკეული პრობლემების გადაწყვეტაზე აძლევენ მართალია მაჟორიტარობის კანდიდატები, მაგრამ ამ ეს პრობლემები გადაწყვეტა იმ შემთხვევაში, როდესაც ხელისუფლებაში მოვაზროგნოთ მათ. ანუ თქვენ მრავალპარტიულობას არ ემხრობით, ანუ ფიქრობთ, რომ აქ არის საუბარი ჩვენ არ როგორ ეკადრებათ, როგორ ეკადრებათ, მაგრამ ცხადია, იმისათვის რომ შეძლო შენი განაპირობების შესრულება, ამისათვის ჭირდება ხელისუფლებაში გუნდით მოსვლა. გასაგებია, რაც შეეხება მცირე ბიზნესის განვითარების გზებს, კონკრეტულად ამ თემაზე ვისაუბროთ, მოდით, რა იგულისხმება განვითარების გზაში, რას კონკრეტულად რას პირდებით ამ მრჩეველს? მოდით ცოტა ოდნავ გადავიხედოთ. ჩვენ არ გვაქვს ძალიან ბევრი დრო და თქვენ უნდა ჩაიტიოთ აუცილებლად. კი, უნდა ჩაიტიოთ, მაგრამ ცოტა უკვე აუცილებლად უნდა გადავიხედოთ. გისმენთ? ჩვენ არ აგრარული რეგიონი. დიახ. აა აი გვეთ და არ გარჩენია შეკითხვა. უნიკალური ქორც კომბინატი აშენდა ნაციონალურ მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს. არ მიჩნდებათ კითხვა, რატომ აი სამხელაობი იყო? ჩვენ ამაზე არაერთი მასალა გვაქვს მომზადებული ბატონო კობა. ეს ეწოდებული საბადოს ტერიტორიაზე შენდებოდა საკონსერვო ქარხანა.
რატომ მოხდა ამის დოკონცირება? არ გიჩნდებათ ამაზე კითხვა? ეს სხვა თემები და სხვა პრობლემები არის, სხვა გადაცემის თემა. ამიტომ როცა საუბრობთ სწორედ ძველი ბიზნესის ხელშეწყობაზე, აქ პირველში გულისხმობთ იმას, რომ ხელისუფლება ყველაფერი უნდა გააკეთოს და უნდა შექმნას ხელსაყრელი პირობები იმისათვის, რომ მოვიზიდოთ ინვესტიცია. რა არის ეს ხელსაყრელი პირობა? ხელსაყრელი პირობები არის ის, რომ დღეს რომ არ მუშაობს, აი სწორედ ამიტომ სხვავ კითხვას. არ გიჩნდებათ კითხვა? გიპასუხეთ ჩვენ ამაზე, არაერთი მასალა გვაქვს მომზადებული. არა შენად ღმერთმა. ესე იგი არა ხო ხელსაყრელი პირობები, ესე იგი გარკვეული პოლიტიკური დიშნის და სხვა მიზეზთა გამო. არა, მე ვერ დაგეთანხმებით ამ ობიექტების გაჩერების მიზეზზე, ეს სხვა გადაცემის თემა. მე მქონდა თქვენთან ძალიან კონკრეტული. მე ვზადდა ნებისმიერ გადაცემაში. ფიქრობთ, თქვენ ფიქრობთ, რომ ამ გვარი ობიექტების შექმნა და მათი მუშაობის ხელშეწყობა იქნება თქვენი მთავარი პრიორიტეტი. გასაგებია დიდი მადლობა. ბატონ გიორგისთან გადავდივარ პირველი კითხვით. ერთი მინდა განმარტო აქვე, თქვენ კი ახსენეთ ბატონო კობა, რომ თქვენი საარჩევნო პროგრამა დაფუძნებულია ადგილობრივების საჭიროებების გამოკვლევის შედეგებზე, თუმცა ძალიან გამიჭირდა მე დღეს მომეძიებინა თქვენი საარჩევნო პროგრამა, რომელიც არ არის ორიენტირებული თბილისზე და არის ზოგადად ქვეყნის მასშტაბით, რაც ახსნეს იმით, რომ სპეციფიკურია ეს არჩევნები ადგილობრივი თვითმმართველობის და შესაბამისად დავეყრდენი იმ საინფორმაციო ბუკლეტებს, რომლებიც თქვენ მომეწოდეთ. თუმცა ვიქნები გულწრფელი და ვიტყვი, რომ ამ საინფორმაციო ბროშურებში ძალიან მწირი ინფორმაცია მოიძებება და მე იქ ვერ ვნახე თი არგუმენტირებული ჩაშლილი პრიორიტეტები თქვენი პროგრამების. მომიტევეთ, მაგრამ გამოდის რომ თქვენ ეს ჩვენი საინფორმაციო ბუკლეტი კარგად არ შეგისწავლეთ, თორე იქ ნახავთ ცალკეული მაჟორიტარული ბლოკების მიხედვით. დეტალურად არის გაწერილი ყველა ეს პრიორიტეტები და ეს პროგრამა. დეტალურ გაწერაზე ბატონო კობა, თქვენ უკვე ჩვენ დროს ვაჭარბებთ რეგლამენტს, ვერ დაგეთანხმებით, თუმცა მე დაგისვამთ კითხვებს ზუსტად ამ თქვენი პროგრამიდან და თქვენ დარწმუნდებით, რომ ეს ნამდვილად ძალიან ყურადღებით წავიკითხე. ბატონო გიორგი, თქვენი პროგრამაც ასევე მეტწილად ორიენტირებულია იმ დიდ სახელმწიფო პროგრამებს, რომლებიც საქართველოში ხორციელდება. ეს არის მიკრო და მცირე მეწარმეების ხელშეწყობის პროგრამა აწარმოებს საქართველოში და ასე შემდეგ. მე შევეცადე ამომეღო ის დაპირებები, რაც ახალციხეს კონკრეტულად ადგილობრივ სპეციფიკაზე ამორგებული. ერთ-ერთი იყო ასეთი, რომ 2020 წლისათვის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე წყალუზრუნველყოფილი მიწის ფართობი 300 ჰექტარით გაიზრდება. განგვიმარტეთ, რას გულისხმობთ და ამის მოგვარებას როგორ აპირებთ? პირველ რიგში მოგესალმებით, მიესალმები ჩვენს მენეჯერს და მაყურებელს, მადლობა სკერტოთ მოწვევისთვის. მადლობა მოგზანებისთვის. რაც შეეხება თქვენს კითხვას, აღნიშნულ მდგომარეობს იმაში, რომ 2020 წლისთვის ის ტერიტორია, რომელიც წარმოადგენს მუნიციპალიტეტის ტერიტორიას და ასევე ტერიტორია, რომელიც დარიგებული აქვს თვითონ გლეხებს და ფერმერებს, მოხდება მათი გასარწყავიანება. რამოდენიმე წლის განმავლობაში აქტიურად ხორციელდებოდა ამ ტერიტორიების გასარწყავიანება და 2020 წლისთვის 300 ჰექტარით გაიზრდება ამ ტერიტორიების გასარწყავიანება, რაც ხელშეუწყობს გლეხებს იმაში, რომ სოფლის მეურნეობა განავითარონ და გარანტირებული მოსავალი მიიღონ იმ ტერიტორიიდან, სადაც ისინი ხნათისას განახორციელებენ. ეს არის ამ კითხვის შინაარსი და ამ პროგრამის შინაარსი. დიდი მადლობა. ანუ თქვენ საუბრობთ, თქვენ ფიქრობთ, რომ წყალმომარაგება რიგით პირველი პრობლემაა ახალციხის თემში და ახალციხის წყალმომარაგება, ეს არის ანუ სარწყავის სისტემაზე აქ საუბარი, როგორც მოგახსენეთ. რაც შეეხება სასმელ წყალს, ბატონმა გელამ რაც აღნიშნა, რომ თითქოს პრობლემაა მთელ სოფლებში სასმელ წყალთან დაკავშირებით, ამაზე შემიძლია თამამადგავსე პასუხი. მაგალითად შემიძლია მოიყვანო სოფელ აწყურზე, სადაც აქტიურად მიმდინარეობს წყლის სისტემის რეაბილიტაცია და მიმდინარეობს, თუმცა ამ ეტაპზე პრობლემა არსებობს. ამასაც საუბრობთ. დასრულებულია გარკვეული უბნები და აბსოლუტურად უპრობლემოდ. გასაგებია ის რომ სასმელი წყალი პრობლემაა და ჩვენს მუნიციპალიტეტში მწვავე პრობლემაა, ეს ნათლად ჩანს თუნდაც საზოგადოებრივი არხის მოსახლეობის გამოკითხვის შედეგად. ახლახან იყო დებატები და იქ აჩვენეს ნომერ პირველ პრობლემას სწორედ არამხოლოდ საზოგადოებრივი არხის გამოკითხვები მიმდინარე ზაფხული, განსაკუთრებით ქალაქ ახალციხეში იყო ძალიან რთული წყალმომარაგების კუთხით, იმიტომ რომ არაერთ ქუჩაზე შეიცვალა წყლის მიწოდების განრიგი და ფაქტობრივად მიუხედავად არაერთ დაპირებს არ ჩვენ გვექნებოდა 24-საათიანი წყალმომარაგება, ეს პრობლემა კიდევ რჩება და ეს ზაფხული იყო ძალიან ნათელი დადასტურება ამ პრობლემის. მოგახსენებთ მაგასთან დაკავშირებით ეს გრაფიკების შეცვლა მოხდა იქიდან, რომ აქტიურად ხორციელდებოდა იმ მილების შეცვლა,
რაც იყო ძველ პერიოდში დაზიანებული. აქედან გამომდინარე პერიოდულად ხდებოდა გრაფიკების სხვაგვარი შედგენა. კალმარაგების კომპანია ასახელებდა ზუსტად აღნიშნულ პრობლემას. კალმარაგების კომპანია ამბობდა, რომ სათავე ნაგებობის გაწმენდით სამუშები მიმდინარეობდა, ამავდროულად იყო ცხელი ზაფხული და იყო სათავე ნაგებობის გაწმენდებოდა. გასაგებია, შემდეგი კითხვა უნდა დავსვა ბატონო კობაწესით და რიგით ახლა თქვენ უნდა დაიწყოთ პირველი ამ კითხვაზე პასუხი. ისევ თქვენი პროგრამიდან გამომდინარეობს ეს კითხვა, თქვენს პრიორიტეტებში მეორე ადგილს იკავებს სხვილი ინვესტიციების მოზიდვა და გეგმავთ მასშტაბურ ინფრასტრუქტურულ პროექტებს. ერთ-ერთი მათგანი არის მაგალითად ახალციხისტების მიმდებარე ტერიტორიაზე გრანდიოზული კომპლექსის მოწყობა. იქ საუბარია, რომ გაკეთდება კორტები, მინი სტადიონი, კაფეები, ატრაქციონები, საცურაო აუზი. სად არის ტბის გარშემო ასეთი ფართობი, სადაც შეიძლება ამ ტიპის დაწესებულებები თუ გასართობი ცენტრები გააკეთდეს, დაახლოებით რა ტერიტორიაა და თქვენი გათვლებით რა თანხა შეიძლება დასჭირდეს ამ გრანდიოზულ პროექტს? და გარდა ამისა, კიდევ რა ტიპის მსხვილ ინფრასტრუქტურულ პროექტებზეა საუბარი თქვენ საარჩევნო დაპირებებში? თქვენ უნდა გამოგიტყვებით და გეტყვით, რომ ეს არის ის პროექტები, რომელსაც თავის დროზე გეგმავდა ნაციონალური მოძრაობა. მაგრამ 2012 წელში თქვენი ცეც შეიცვალა მდგომარეობა, შესაბამისად ეს პროექტები ყველაფერი პრაქტიკულად აღმოჩნდა თაროზე შემოწყობილი და ვერ განხორციელდა. რაც შეეხება ტერიტორიას, დამეთახმეთ, რომ ყველაფერი ამისათვის იქ საკმარისი ტერიტორია. კონსტიტუციის მიმდებარე ტერიტორიაზე ასევე შენდებოდა სასტუმრო, რომელიც ასევე დაკონსერვებულია ჩვენ და სამწუხარო, სადაც არაერთი ადამიანი დასახლდებოდა და გაუჩნდებოდათ სტაბილური შემოსავალი, რაც ასევე ძალიან სამწუხაროა. ასე რომ ჩვენ პირდებით ამორჩევოს, რომ მოხდება ყველა ამ პროექტების, ასე ვთქვათ, თაროდან ჩამოგება და ყველა ამ პროექტებს რეალური სასიცოცხლო ძალა მიეცემათ. რაც შეეხება როგორ გეგმავთ მასშტაბები, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ აი ასეთი გრანდიოზული პროექტის განხორციელება, რა თანხებს უკავშირდება? ან საიდან მოიძებთ ამ თანხებს? რაც შეეხება თანხის მოძიებას, ჩემ და საბედნიეროდ მეწარმოვადგენ იმ პოლიტიკურ ძალას, რომელიც ხელისუფლებაში ყოფნის დროს, რომელმაც ხელისუფლებაში ყოფნის დროს დაუდასტურა მოსახლეობას, დაუდასტურა მომრჩევებს, რომ სავსებით შესაძლებელია ქვეყანაში ინვესტიციების მოძრა. სწორედ ამ ინვესტიციების წყალობით იყო ის მასშტაბური პროექტები, რომელიც განხორციელდა 2003 წლიდან 2012 წლამდე. თქვენ შეგიძლიათ გადაგხედოთ ისტორიას და ეს არის ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ნამდვილად საამაყო ისტორია, როდესაც როგორც ეკონომიკური დისმაშველებები, ისევე ინვესტიციების შემოდინება ქვეყანაში იყო საკმაოდ მასშტაბური. მოდით ჩვენ ადგილობრივ სპეციფიკაზე ვისაუბროთ, იმაზე რაც ახალციხეს ეხება. რა შეიძლება იგივეათ, რომ ადგილობრივ სპეციფიკას არ შეეხება. ხო და საუბრობთ ინვესტიციებზე ახლა. რამოდენიმე წლის უკან ალბათ ვერცით ჩვენთანგანი ვერ წარმოედგენდა თუ შესაძლებელი იყო უნიკალური ახალციხის ციხის, რაბათის ციხის კომპლექსის რეაბილიტაცია, რომელიც საკმაოდ სოლიდურ თანხებთან იყო დაკავშირებული, ხო? არის უცხოური ინვესტიცია, მაგრამ მოხდა ხო ამ თანხების მოძიება, ხო? მოხდა, ხო? მაგრამ იგივე მეთოდზე საუბრობთ, რაბათის ახალციხის ციხის, მოდით ასე ვახსენოთ, ახალციხის ციხის კომპლექსის რეაბილიტაცია, რომელიც დაახლოებით 59 მილიონი დაჭდა. გაცილებით ოფიციალური ინფორმაცია ასეთია, ყოველში არაოფიციალურად რა დაიხარჯა, ეს მე არ ვიცი. ამ კომპლექსის მშენებლობა რას დაიხარჯა, მე ის შეგვიძლია რას დაიხარჯა, აბსოლუტურად ყველაფერი არის ოფიციალური ინფორმაცია, მინდა გითხრათ 59 მილიონს ახლა ბატონი გელა იყო ინტერიერში დამგებელი და დაადასტურებს რაიონის ბიუჯეტს, ჰქონდა თუ არ ხვდები რაიონის ბიუჯეტიდან 55 მილიონი დაიხარჯა ჩემი გამგებლობის განგებლად მოღვაწეობის პერიოდში და აქედან სულ რაბათის ციხეზე, რა თქმა უნდა, არ წავიდა სხვა იყო თანხები ახალი ადმინისტრაციული შენობა. და ეს არ ყოფილა ადგილობრივი ბიუჯეტის ეს 55 მილიონი. ეს ვერ იქნება რომელიც ამ ინვესტიციით მოხდა რაბათის ციხის რეალური. უცხო ინვესტიციებზე არ არის აქ საუბარი. ეს ამბიები არ არის უცხო ინვესტიციების საუბარი. ეს არის სახელმწიფო ბიუჯეტი და მოძიებული სახსრები. რა შეეხება უცხო ინვესტიციებს, თქო ჩვენ საუბრები დაახლოებით მასშტაბურ პროექტებზე, ხო? და აი ჩვენ დავიწყეთ იგივე და ჩვენი პრიორიტეტი სწორედ არის დასაქმება, რასაც რაშიც ჩვენ გამოსავალს ხედავთ სწორედ ბიზნესის ხელშეწყობაში, აი იქ გულისხმობთ სწორედ უცხოური ინვესტიციების მოზიდვა და მე სწორედ იმას დავძე, რომ ჩვენ და ვიღავით სწორედ ხელისუფლებაში ყოფნის დროს ის ძალა, რომელმაც
უდავოდ დააფასოა, რომ რეალურად შესაძლებელია თუ ქვეყანა იზრუნებს ეავდა ხელისუფლება დააკეთებს ყველაფერი იმისათვის, რომ შექმნას მოკიერი ნიადაგი ინვესტიციების მოზიდვისთვის, ეს ყველაფერი არის შესაძლებელი. ფაგურად შეუძლებელი იყო ჩვენ არცე ჩვენთანაც და არცეთ იმ ადამიანს უნდა დავასრულო რა წინადადება, არცეთ იმ ადამიანს ვინც ყველა ხელისუფლებაში კითხვაზე მე ძალიან კონკრეტულად მე თქვენ გეკითხებით დაახლოებით რა თანხაზეა საუბარი, რაც ეყოფოდა რა ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე ამ კომპლექსის მშენებლობა. ეს თანხა, ეს თანხა გეტყვი იმ რომ ზუსტად გაანგარიშებული ჯერ არ არის, იმიტომ რომ ბევრი რამ ახლა ეს თანხები სავარაუდო თანხები იმ პერიოდისათვის იყო ცნობილი, მაგრამ ახლა თუ გადახედავთ ზოგადად სავალუტო კურსებს და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, პროექტი რეალურად ფინანსური თვალსაზრისით განიცდის ცვლილებას. გასაგებია, დიდი მადლობა ჩვენ არ კაცრავად აღნიშნულთან დაკავშირებით არ შემიძლია რომ არ გაც პასუხი ბატონ კომპანს მართალია დებატების რეჟიმში არ არის ეს გადაცემა, მაგრამ ძალიან მაინტერესებს თუ კონკრეტულად რა თანხა დაჯდა ბატონო კობა რაბათის ციხის მშენებლობა და საიდან იყო მობილიზებული ამ ეს თანხები. აი მე მაქვს კონკრეტული ციფრები, სადაც არის ნათლად გაშიფრული თუ რომელი შენობა მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე რა ფასად გაიყიდა დაზარალების და შეგიძლიათ ერთი ფაქტი მოიყვანოთ კონკრეტული დღეს ჩვენ გვერდით ზის მაშინელი მუნიციპალიტეტის ყოფილი გამგებელი თუ ეს ყველაფერი გადაცემა მე ვიტყვი გინდა შემდგომ აკონტა მაგარი გელას გასცემ თუ ეს ყველაფერი როგორ სამობს ახლა და შეკითხა ჩემი მისამართით იყო უკანონო მე ძალიან მარტო პასუხს გავს მაშინ რატომ მისის ბატონი გელას ვერდით რომელიც არაერთგზის ხავდათ პროკურატურაში ამდენად ჩემთვის ცნობილია მაგრამ ვერანაირი ხელშესახები და ვერანაირი ბუნებაში რაც არსებობს ბუნებრივია ვერ იქნებოდა ხო ეს დანგრეული შენობები გაიყიდა მილიონებად არადასტურებთ ამას ეს დადასტურებული ფაქტია ბატონო კობა მიესალმები რაც ზრიად გაიგედება ჩვენთან უზრავი ქონება მაგას მოხარული ვიქნები შანტაჟი და ძალუნი გადაცემის თემა არ არის ეს და თემაზე არაერთი გადაცემაც ხარია ჩვენ მიმდინარეობდა ახალციხის ციხის რეაბილიტაცია ბატონო კობამ სწორედ აღნიშნა რომ მან ნამდვილად ვერავინ ვერ წარმოიდგინა თავის დროზე თუ ჩვენ ყველა ახალციხელი გზნობდით რომ რაღაც დიდი ძალიან დიდი სიმდიდრის პატრონები ვიყავით მაგრამ არ ჩანდა დაკარგული იყო იმ ნანგრევებში გაწმენდით სამუშაოები იყო საჭირო ნუ აღარ მიყვები ასე შემდეგ უბრალოდ თოდესაც დაიწყო ეს მასშტაბური რეაბილიტაციის პროცესი ძალიან ბევრი სტუმარი მოდიოდა მაშინ სახელმწიფო მნიშვნელობის პროგრამა იყო ყველასთან მქონდა ურთიერთობა და ყველა ჩამოსული აღნიშნავდა იმას რომ ყველა ანუ მსხვილი ბიზნესის წარმომადგენლები, ცნობილი სახეები ყველა ამბობდა იმას, რომ გიდგავთ გვერდში, ეს არის სახელმწიფო მნიშვნელობის საქმე, ეს წაადგება არა მარტო ახალციხეს, ეს წაადგება ქვეყანას და შემოდიოდა ნებაყოფლობითი ტრანსფერები, ზოგს ახლა ეს გამოხატვა შემოწირულობის ზოგს ბუღალტრული აღრიცხვის თვალსაზრისით ზოგს აწყობდა გაეკეთებინა ნებაყოფლობითი ტრანსფერით, ნებისმიერ ბუღალტერს შეუძლია კომპიუტერიდან რაღაც ნახა შეწიროს ნებისმიერ მუნიციპალიტეტის გამგეობას სახაზინო შესაძლო სახაზინო კონტექსტში მნიშვნელობა ჩვენი გადაცემის მიხედვით ზოგს ერთშვინა რომ შეეძინა აქტივი და ეს აქტივი შემდეგ მისი ცვეთით ჩამოეწერა ეს ბუნებრივი ამბავია და თვლიდი ამას და დღესაც თვლიდი რომ ეს იყო შემოწირულობა ეს იყო ამ ბიზნესმენების მიერ გაღებული გადადგმული კეთილი ნაბიჯი საშვილიშვილოს საქმეში. ის რომ დღეს ახალციხე სულგმულობს და არ გავს აი ესეთი მიყრუებული რაბათის როლს მუნიციპალიტეტებს არის სწორედ იმის დამსახურება რომ გაკეთდა ახალციხის ციხე და ვარ თავის პატრონი. ეს ყოველთვის არის ხოლმე ძალიან მწვავე დებატი. და ეს პერიოდი ჩემს ხოლმეში დღეს არ ვარ. რაც იყო ჩემი ოჯახი, ჩემი შვილებს და ჩემი შვილებს იქნება საამაყო. გიორგი მინდა უპასუხოს შემდეგ შეკითხვას. ერთ-ერთი თქვენს დაპირებებში არის რომ საჯარო დაწესებულებებში ადრეული და სკოლამდელი განათლება დარჩება უფასო. მე მინდა სწორედ სკოლამდელი განათლების თემას შევეხო, ოღონდ არა იმაზე, რომ ის უფასო დარჩება თუ არა. ამ ეტაპზე ახალციხეში რამდენი საბავშვო ბაღი გვაქვს, ეს ბაღები რამდენ სოფელს ემსახურება და დარჩენილია სოფლები, რომლებშიც საბავშვო ბაღები არ არის. თქვენ რა გეგმა გაქვთ საბავშვო ბაღებთან დაკავშირებით და რამდენად არის ეს პრიორიტეტი? კი ბატონო, კი პასუხებთ სიამონებით აღნიშნულზე და მოგახსენებთ, რომ როდესაც ქართული უცნობის დროს აირჩა ადგილობრივი თვითმმართველობა, მაშინ უნდა გახდა ბაღები უფასო. დღესდღეობით უამრავი თანხა იხარჯება აღნიშნული მიმართულებით. რამდენი მაგალითად ადგილობრივი ბიუჯეტის რაციონი? მაგალითად ქალაქის მასშტაბით 1.2 მილიონია,
ხოლო რაც შეეხება თემს ეტაპობრივად იზრდება ეს თანხა, რადგან აქტიურად მიმდინარეობს საბავშვო ბაღების გახსნა. Მათ შორის არის ალტერნატიულიც მდინარეთიდან, რომ დღეს მოქმედით, ანუ დაემატა რამოდენიმე ბაღი თვითონ თემს, რამოდენიმე კვირის წინაც მოხდა გახსნა სოფელ ელიაწმინდაში ამ ბაღის და ზუსტად კონკრეტული ციფრის სამწუხაროდ არ არის. რამდენი სოფელია ბაღის გარეშე იქნება ამის შესახებ? რაც შეეხება სოფლებს ბაღების გარეშე, 2018 წლისთვის ყველა სოფელი და ყველა მაჟორიტარული თემი იქნება ბაღით უზრუნველყოფილი. ეს არის ჩვენი ძირითადი პრიორიტეტი და სკოლამდე მაჟორიტარული ოლქი, მაჟორიტარული სამართლის საუბარი. დიახ, სათუმე ბაღები. მაჟორიტარული ოლქი, თუმცა არის მაგალითად კლდედაწნის ერთი მაჟორიტარული ოლქია, თუმცა წნისში გაიხსნა საბავშვო ბაღი და კლდეშიც ფუნქციონირებს ეს საბავშვო ბაღი, მოხდა რეაბილიტაცია, გაფართოება და რა თანხაა დაახლოებით 2018 წლის ბიუჯეტში, რომელზეც მუშაობა უკვე დაწყებულია განსაზღვრული საბავშვო ბაღებისთვის? ამ ეტაპზე კონკრეტული თანხა არ გვაქვს განსაზღვრული, როდესაც შეიკრიბება ახალი საკრებულო და შეუდგება მუნიციპალიტეტი მუშაობას, შევისწავლეთ აღნიშნულ პრიორიტეტებს და შესაბამისად მოხდება ამ თანხის განგარიშება. ანუ ამ ეტაპზე ჩვენ რაიმე კონკრეტულ ციფრებზე, ვადებზე საუბარი არ შეგვიძლია? 2018 წელს გამომდინარე იქიდან, რომ შესასწავლია აღნიშნული ინფრასტრუქტურა და შესაბამისად შესწავლის შემდგომ დავგეგმოთ. ჩვენ ახსენეთ, რომ 2018 წელს ყველა თემში იქნება საბავშვო ბაღი, ახლა ამბობთ, რომ ჯერ შესასწავლია. ის საფუძველზე მაშინაც თანხებზე მაქვს საუბარი ამ შემთხვევაში, ანუ თანხა რამდენი დაჯდება და რა დაჯდება, ეს არის გასათვლელი და შესასწავლი. შესაბამისი პროექტია შესასყიდი და აღნიშნული შესაბამისად მოხდება მერე თანხის გაწევა. თუმცა გარანტირებულად ამბობთ, რომ 2018 წლის ბოლოს ჩვენ აღარ გვექნება თემი, რომელსაც საბავშვო ბაღი არ ექნება? დიახ. გასაგებია, ჩვენ აუცილებლად დავამონიტორინგებთ ამ პროცესს, ძალიან მისასალმებელია. აქვე ეს არ არის თქვენს პროგრამებში, მაგრამ მინდა თქვენს კითხოთ, სკოლამდელი განათლება ძალიან უცნაურია, რატომ არ შემოხვდა თქვენს პროგრამებში და როგორ ფიქრობთ, არის თუ არა ეს პრიორიტეტი ბატონო გელა თქვენგან დავიწყოთ სკოლამდელი განათლება? თქვენ თუ გაქვთ მონაცემები ახალციხის 46 დასახლებიდან, დღეს რამდენი ბაღი გვაქვს, რამდენი სოფელია ბაღის გარეშე და თქვენ რას ფიქრობთ ამ კითხვით? ახლა ძალიან მოკლედ დავაუბრუნოთ. ეს მონაცემები თუ რამდენი თემია, რამდენი სოფელია და ჩვენი ბაღის გარეშე დამავიწყდა უბრალოდ, არ მაქვს ახლა ნამდვილად არ მომიძებია, მაგრამ ეს საკითხი იყო პრობლემა, დღესაც ჩება პრობლემად. ის რომ ყველა თემი უზრუნველყოფილი იქნება საბავშვო ბაღით, ის მაინც არნიშნავს იმას, რომ დაუშვათ თემის იმ სოფელში, სადაც იქნება საბავშვო ბაღი, იმის გვერდითა სოფლისთვის პრობლემა იქნება. ეს არამარტო ბავშვების აღზრდის თვალსაზრისით, არამედ ოჯახს თავისი შესაძლებლობების რეალიზაციაც უჭირს ამდროს, იმიტომ რომ დროის დიდი ნაწილი გადააქვს ბავშვის მოვლაზე ან შორმანძილზე. რა თქმა უნდა, ეს იქნება ერთ-ერთი მიმართულება, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი პრიორიტეტი ჩვენი მომავლის, მათი აღზრდის და მათთვის კომფორტული და კარგი პირობების შექმნის, რა თქმა უნდა. ანუ არის საბავშვო ბაღი თქვენი პრიორიტეტი? იქნება ერთ-ერთი. ბატონო კობა, იგივე კითხვა თქვენ მინდა დაგისვათ, რამდენად პრიორიტეტულია საბავშვო ბაღების გახსნა? ამაზე არ შეიძლება საუბარი, რა თქმა უნდა, მომავლის უზრუნეს ყველა ხელისუფლებისთვის უნდა იყოს პრიორიტეტი და არ ამგონია ვინმე ამისთვის მადლობა უნდა მოთქვა. თქვენ თუ გაქვთ მოკვლეული და შესწავლილი ეს საკითხი და თუ გაქვთ მონაცემები, ციფრები, რა ხდება დღეს თემში და ქალაქში ბაღების კუთხით? მდგომარეობა რომ თლაც ახარბიელო არ არის, ფაქტია, ძალიან ბევრი სოფელი რჩება ჯერ კიდევ ბაღის გარეშე, თუმცა გაცილებით სხვა პრობლემებია კიდევ სოფელში. აი აქ ითქვა ჭვინთაში ბაღი გახსენეთო, ხო? ელიაწმინდაში ალტერნატიული, დიახ. ხო, ცოტა არ იყოს ღიბილი მომკვდა თუ დამაკვირდით ეხლა, იმიტომ რომ იმდენად დიდი მიგრაცია ვისუხნია ბაღს ნამდვილად არმისთვის, იმიტომ რომ წელს მინდა გითხრათ, ძალიან სულია საგანგაშო ინფორმაცია. ჭვინთის საჯარო სკოლაში ამოსწორეს, ერთი საჯარო სკოლა აქვს, პირველ კლასში შევიდა ერთი მოსწავლე. საჯარო სკოლები არ არის ადგილობრივი. არა, მე ისი ხარჯიდა, მე ისი ხარჯიდა მიგრაცია. ამიტომ ცოტა სხვაგაცამი და გავუკეთოთ, რომ სწორედ მიგრაცია არის ყო შემოკარგო და იმ ბაღშიც ვინმე შემსვლელი უნდა იყოს, გამიგე? ანუ ბაღებზე უფრო პრიორიტეტული სოფლად სხვა საკითხებია? ბაღებს უნდა გავუკეთოთ თუ სოფელში ბავშვი არ იყო და თუ ახალგაზრდა სოფელში არ გაჩერდა.
დღესდღეობით ის ადამიანები, რომლებიც აღნიშნული სფეროთი არიან დაკავებულნი, ნამდვილად არ უჭირთ რეალიზაცია იმ პროდუქტების, რომელიც მიწაზე მოხავთ. ძირითადად, როგორც მოგეხსენებათ, ახალციხე განთქმულია მეკარტოფილეობით და მეკარტოფილეობის განვითარება, განსაკუთრებით მეკარტოფილეობა. მეკარტოფილეობის განვითარება დადებითად აისახება თითოეულ ფერმერზე. აგრეთვე შესაძლებელია მოხდეს სხვადასხვა პროდუქტების მოყვანა, რომელსაც თავისუფლად მოახდენს რეალიზებას. ვალის დასახლება ავიღოთ, კომბოსტო წლების განმავლობაში ჰქონდათ მათ პრობლემა აღნიშნული პროდუქტის რეალიზებაზე, მაგრამ დღესდღეობით ეს პრობლემა აღარ არის. ტონობით კომბოსტო ლპებოდა და არც კი იყრებოდა. უბრალოდ ეს იყო გასული ხელისუფლების პერიოდში, როცა თქვენ პერიოდში რა გაკეთდა იმისათვის, რომ ვალეში კომბოსტოს რეალიზების პრობლემა აღარ იყოს? ქვეყანა ეკონომიკურად ვითარდება, არის უამრავი შეთანხმება სხვადასხვა ორგანიზაციებთან, ხდება დარეკლამება ამ ყველაფრის და შესაბამისად მოთხოვნაც გაზრდილია. ანუ თქვენ ამბობთ, რომ წელს ვალეში კომბოსტოს რეალიზების პრობლემა არ ქონიათ? არა. და არც კარტოფილის რეალიზების პრობლემა არ არსებობს? არა, საკმაოდ კარგი ფასი აქვს ამ ეტაპზე კარტოფილს და შესაბამისად მის რეალიზების პრობლემა არ არის. ანუ თქვენი პროგრამიდან და თქვენი საუბრიდან გამომდინარე, ერთადერთი, რასაც ფიქრობთ, რომ სოფლის მეურნეობის განვითარებას შეუწყობს ხელს ტერიტორიების გასარწყავიანება, ამ ფართობის გაზრდა და სხვა ყველა პრობლემა მოგვარებული გვაქვს სოფლის მეურნეობაში? თავად ძირითადი პრობლემა არის გასარწყავიანება და შესაბამისად მისი პრობლემის მოგვარება უზრუნველყოფს სოფლის მეურნეობის განვითარებას. დიდი მადლობა, გასაგებია ბატონო გელა, თქვენ უნდა დაგისვათ შემდგომი კითხვა. თქვენი პარტიის პრიორიტეტებში საუბარია ახალციხის სოფლების შიდა და მთამდე მისასვლელი გზების რეაბილიტაციაზე. თქვენი ინფორმაციით, რამდენი სოფელია ახალციხეში დარჩენილი, სადაც შიდა გზების პრობლემა და თქვენ როგორ საიდან დაიწყებდით ამ პრობლემის მოგვარებას და თქვენი ისეთი სავარაუდო გადაწყვეტილებით რა თანხებზეა საუბარი? შიდა გზების პრობლემა თუ არ ხდები პანაჯის გადა ყველა სოფელს აქვს შიდა გზები. ანუ მე არ გულისხმობ, რომ სოფლის ცენტრამდე დაუშვათ ქალაქში. თქვენს აი ამ ფორმულირებაში გულისხმება საუბნო გზები და საუბნო გზები, დიახ, შიდა სოფლებამდე მისასვლელი გზებიც ბევრგან პრობლემაა. ნუ ბევრგან ადრე გაკეთდა, ბევრგან ეხლა კეთდება, მაგრამ შიდა გზები პამაჯის გარდა, რომელსაც ნუ წარმომავლობით პამაჯელი ბიზნესმენი ყავს, მან დააფინანსა და გაუგეთა თავისუფლეს ეს შიდა გზებიც, პამაჯის გარდა ყველა სოფელში პრობლემაა შიდა გზები. მოსახლეობას უჭირს გადაადგილება. რამდენად გაჩნდება ადგილობრივი ბიუჯეტი? აქვე მნიშვნელოვანია, რომ თემი და ქალაქი ერთიანდება და მათ ერთი ბიუჯეტი ექნებათ. უნდა გაჩნდეს, რამდენად გაჩნდება ეს პრობლემა. ეს არის მუნიციპალიტეტის, ასე რომ ვთქვათ, უფლებას და მოვალეობას და მე არ ვამბობ, რომ აი ეს და მაინც პირველ წელსვე ეს ყველაფერი უნდა გაკეთდეს. ეტაპობრივად, გეგმის დამიხედვით, რომელიც გაიწერება, უნდა
მოხერხდეს და სოფლიში დაგზები უკვე იყოს იმ სტანდარტის, რაც 21 საუკუნეში შეესაბამება. გასაგებია, ერთი და თებამდე მისასვლელი გზა ესეც პრობლემაა. თუ ჯერ ცალკე პრობლემა ის არის, თუ დაუტოვეს ეს მთებზე არსებული ნაკვეთები ჩვენს მოსახლეობას და არ გაუყიდეს, კარგი იქნება და თუ დაუტოვეს, ანუ ძირითადი წყარო შემოსავლის ეგრეთ წოდებულ მთაში მიყავთ საძოვრებზე, სათიბებზე, ზაფხულის პერიოდის ასე ვთქვათ გამოსაკვებად საქონელი, ბევრი აი პირდაპირ ვიტყვი, რომ სიცოცხლის ფასად რისკავს, ოდესაც კიდან ანთივა მოაქვს, ან მოყვანილი ასე ვთქვათ რძის პროდუქტები ყველი, სიცოცხლესაც კი რისკავს, მსხოვლიც და სატრანსპორტო საშუალებაზე ყოფი ადამიანიც, პირგან ისეთი არსებული მდგომარეობა ამ თებიდან სოფლებამდე მისასვლელ გზებზე და ეს ყველაფერი მოსაწესრიგებელი. ეს არ არის მარტო ის, რომ კომფორტულად წავიდეს და წამოვიდეს ადამიანი, რა თქმა უნდა ესეც საჭიროა, მაგრამ ეს კიდევ უფრო სტიმული იქნება სოფლის მოსახლეობის თვითდასაქმებისათვის. ჩვენ გამომითხოვეთ ინფორმაცია ადგილობრივი თვითმმართველობიდან, რა ხდება სოფლებამდე მისასვლელ გზებთან დაკავშირებით, არ ვსაუბრებთ ამდე მისასვლელ გზებზე და ბოლო ინფორმაციით 45 სოფელი და ერთი ქალაქი, ანუ მთლიანი ქალაქი ვალე იგულისხმება, 4 სოფელია დარჩენილი თისელი, ტყემლანა, წირა და მიქელწმინდა, სადაც არ არის მოასფალტება და დაწყებული გრუნტის გზებია. მე არ ვსაუბრობ იმაზე, როგორ არის გაკეთებული ამ დანარჩენ ჭვინთაში დაიგო გზა, მე მგონი არასრულიანთან დაკავშირებით ეს თემის ახსენეს. არ ვსაუბრობ იმაზე, რომ ამ და პროექტებს ჰქონდა არაერთი ხარვეზი, არა ფიზიკურად გამაგებობა და პლანები მაქვს ინფორმაცია. მაშინ რა მოხდება ამ და მომაწოდა და ეგ სწორედ აღნიშნულთან დაკავშირებით გავაკეთე კომენტარს. უბრალოდ არ ვსაუბრობ იმაზე, ეს ასფალტი რამდენად ხარისხიანია და იმაზე, რომ იქ აიყო მთელი რიგი პრობლემები, მათ შორის სანიაღვრე არტობის არასრულობები. უბრალოდ დიდი მადლობა, ბატონო გიორგი, ძალიან მოკლედ უნდა უპასუხოთ, რომ არ შემიძლია ამ პასუხს ამ კითხვაზე არ გავცე პასუხი. ბატონო გელა, როგორც ჩანს, დიდი ხანია აღარ ყოფილხარ თქვენ ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფლებში, გარდა პამაჯისა დაგებულია გზა რაბათიდან მთლიანად ანის მიმართულებით მისასვლელზე. მე არ ვამბობ სოფლამდე მისასვლელზე, არ მიწია, მე შიდა ზემის, შიდა ზემისა და სოფლამდე მისასვლელზე. სადაც ყოფილა, შიდა ხანი ყოფილა, თუ ცოტა ხანი ყოფილა, ძალიან კარგად ვიცი, განა ხება შიდა ზემს ეტაპობრივად ხდება მისი მოვლა შენახვა და არ სად არ არის მიუვალი გზა. მიუვალი იყო, როდესაც 2014 წელში სააგიტაციო პროპაგანდას ვატარებდით სოფლებში და ფაქტიურად მაღალი გამოვლობის მანქანით გვიჭირდა რითელი რიგი სოფლებამდე მისვლა. დღესდღეობით ნებისმიერ სოფლამდე შეგვიძლია მსუბუქი ავტომობილით მივიდეთ, მიუხედავად იმისა, რომ თისელში არ არის ასფალტი დაგებული, ჩვეულებრივად მსუბუქი ავტომობილით შეგვიძლია გადავადგილდეთ ნებისმიერ დროს. თუმცა სოფლებში რჩება მთელი რიგი ინფრასტრუქტურული პრობლემები, მათ შორის გზების მოასფალტებაც და ბატონო გელას დავეთანხმები იმ ნაწილში, რომ სოფლის ცენტრამდე მოასფალტება არ ნიშნავს იმას, რომ სოფელში ეს პრობლემა არ არსებობს. და გადავიდეთ შემდეგ კითხვაზე, ბატონო გელას, ხო დაპირებებში საუბარია იმაზე, რომ ახალციხეში იმ რამდენიმე სოფელს, რომელსაც არ აქვს მაღალმთიანი სტატუსი, თქვენ ეს სტატუსი უნდა მოუპოვოთ. ძალიან საინტერესოდ მომეჩვენა ეს ფორმულირება, რამდენი სოფელი გვაქვს ახალციხეში თქვენი ინფორმაციით ისეთი, რომელსაც მაღალმთიანი სტატუსი არ აქვს და როგორ წარმოგიდგენიათ ამ სტატუსის მოპოვება მაშინ, როდესაც მთის განვითარების საბჭომ ამ თემაზეს მუშაობა დაასრულა და საკითხი ფაქტობრივად ამოწურულია? საკითხი ფაქტობრივად ამოწურულია, მოდი ესე გადაწყვეტილად ნუ ვიტყვით ამას. ყოველთვის შეიძლება ამ საკითხის ინიცირება, იმიტომ რომ ეს მარტო ახალციხეს არ აწუხებს, მინდა გითხრათ ეს პრობლემები ცალკეული მუნიციპალიტეტებში არიან სოფლები, სადაც მოსახლეობა სერიოზულ პრეტენზიას გამოთქვამს ამასთან დაკავშირებით. ეხლა რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, ეხლა ეს სკვილში გადავეყარით ეგეთ პრობლემას: ზემო სკვილის არ აქვს მაღალმთიანის ასე ვთქვათ სტატუსი, ქვემო სკვილის აქვს. იქ არის ცალკეული პუნქტები, როგორც ასაბუთებდი, რომელთა მიხედვითაც მოხდა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი რამის გადახედვა შეიძლება რა და ამ საკითხის დადებისთან გადაწყვეტა. ანუ თვითმართველობა ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ მოხდეს საკითხის ასე ვთქვათ დასმა და პარლამენტში, რომ როგორ დაასაბუთებდით იმის საჭიროებას, რომ 13 სოფელია დარჩენილი ახალციხეში, რომელთაც არ აქვთ მთის სტატუსი, მე შემიძლია ჩამოგითვალოთ კიდეც ეს სოფლები, ეს არის აწყური, აგარა, გურკელი, ზიკილია, საყუნეთი, მუგარეთი, წნისი, წყრუთი, ზემოსხვილისი, ივლიტა, მინაწილი. აი, ამ დამეტი, მოდი შევჩერდეთ ერთ-ერთ სოფელს.
ზიგილია. Ну вот, когда говорят зигилияши. Да, да, раერთხელ მე. Ай, хлакро тавс вицонет рагац продукции реализацбазе жера шуашия хелисо, ну, байк комбосон докавширебит, რომ ისქა ზოგადად ეხლა წეს картофес фасы იმიტომ აქვს, ახლა არცეთი არა ვარ ჩვენ ასე ვთქვათ, ციდამოფრენილები, თვითონ ეწევით მეურნეობას და ყველაფერი ძალიან კარგად ვიცი, ხო? კატასტროფულად დაბალია მოსავალი და ამის გამოა მაგალი ფასი, მაგრამ არ ამგონია მოსაწონი იყოს ის, რომ ზოგადად მოსავლიანობა რა თქმა უნდა უბრალოდ საფიქრად ცოტა სხვა რაღაცა თავს ვერ მოიწონებ, როცა თქვენ წარმოიდგინეთ მუნიციპალიტეტში ერთი სამაციური მეურნეობა რა გვაქვს ნორმალური და ერთი სასაწყობე მეურნეობა რა გვაქვს ნორმალური, სადაც შეიძლება ჭარბი მოსავლის დამიგავება. ეს საკითხია და ესაა სწორედ საფიქრალი ყველაფერთან ერთად მინდა გითხრათ, თორე მეტად იყოს მოსავალი, მინდა მომესალმოთ, მაგასაც მეტი იქნება მოსავალი. ხვალ უნდა მოუვაროთ ჩვენ პრობლემა, თორე ისო წელს კარტოფილის ფასი მაღალია, მეც ჩვენ ვერ აღწევს რომ მაღალია, მაგრამ 1 კილოგრამი კარტოფილი არ მოუვიდა ჩვენ ბაზარში გასაგები და დამიგებია. რაცაც საუბრობი ერთად ზიკილი მოუყვანი მაგალითად. გაგულია ჩვენ ზიკილიაში. მოდი აი რით უნდა იარსებონ ამ ადამიანებმა. აი ძალიან მარტივად მინდა გითხრათ, შეიძლება ძალიან ისე უბრალოდ გამომიდის, ხო, ტაროს იმინდი არ აქვს ოჯახებს თავი რო გაიტანო. იმდენად წირი იყო, აი გვამოს საერთოდ გადაწყვა ყველაფერი, ხო? ზოგადად არანაირი შემოსავლის წყარო და ასეთია ყველა დანარჩენი სოფელი, სადაც არანაირი შემოსავლის წყარო სამწუხაროდ არ არის. აბა ამ სოფლებშიც არის მიგრაცია, ჩამოყარვა, ამ სოფლებშიც არის სოციალური მდგომარეობა ძალიან დაბალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ სავსებით რეალურად შეიძლება დაასაბუთო ამ ხალხის სოციალური მდგომარეობის და სხვა კრიტერიების ფონზე, რომ ისინი სავსებით იმსახურებენ იგივე სტატუსს, რომელსაც სარგებლობს ნებისმიერი სხვა სოფელი მუნიციპალიტეტში. სხვათაშორის ჩამონათვალის სოფლების, რომელსაც არ მიენიჭა მაღალმთიანი სტატუსი, იქნებოდა უფრო ვრცელი, თავის დროზე რო არ რეაქტიურა მაჟორიტარ დეპუტატ სახალხის მუნიციპალიტეტიდან ვაჟა ჩიტაშვილის. აი ეს ბრალიც არის ეს, რომ მაშინ თვითმართველობა ვერ იმუშავა სათანადოდ და აქტიურად არ იმუშავა, რომ არ ყოფილიყო აი ესეთი ადამიანები, ყოველ შემთხვევაში გულდაწყვეტილები არ ყოფილიყვნენ და აშკარა რაღაცა ისეთ სისულელურ სხვაობას ვერ ხედავდნენ, რომ რატომ აქ თვათ მეზობელ სოფელს ეს სტატუსი და რატომ აქ სოფელს. მაგასთან დაკავშირებით შეიძლება ეს იყო სერიოზული პრობლემა, ძალიან სოფელში იყო საპროტესტო გამოსვლებით და ყველა სოფელში ეს არის პრობლემა, იმიტომ რომ თი სტატუსი არაერთ შეღავაც გულის ხმებს და სწორედაც ეს არის მიზანი, რის გამოც ძალიან მოკლედ გიორგი უპასუხეთ და ჩვენი გადაწყვეტილება ხი ბატონ გელას ნათქვამს, დიახ, ზუსტად ვაჟა ჩიტაშვილი იყო აღნიშნული კომისიის წევრი და ზუსტად ვაჟა ჩიტაშვილს უნდა იაქტიურა იმისთვის, რომ ზემოსხვილისი ყოფილიყო მაღალმთიანი და გურკელის ყოფილიყო მაღალმთიანი, თუმცა ცინუბანი გავიდა ჩამონათვალი იქნებოდა უფრო ვრცელი, ყოფილიყო ვაჟა ჩიტაშვილი, მაგრამ უნდა მარტოკაცი ვერ გაწყვეტილიყო ეს და მოსახლეობა არ დაგვეტოვებინა ეს ადგილის გამორ დეპუტატი ოპოზიციური ჩარიხება შემდგომ როლს ამისთან დაკავშირებით მუშაობა მომდენო წელს ჩატარდება ისე ვთისაბჭო და განიხილება ამ სოფლების სტატუსის მინიჭების საკითხი. ანუ მე მაქვს არასწორი ინფორმაცია იმაზე, რომ დამთავრებულია სტატუსის მინიჭება. ეს ცოცხალი პროცესი ნული განახლდება მომდევნო წელს და განახლება. ძალიან კარგი, ეს ძალიან მისასალმებელი იქნება, იმიტომ რომ სოფლებში ამ მთის სტატუსმა ბევრი რამ შეცვალა, მიუხედავად იმის, რომ არაერთი ხარვეზი ახლავს ამასაც და ბევრი ვერ სარგებლობს იმ შეღავათებით, რითიც უნდა სარგებლობდეს. ბოლო კითხვები მინდა დაგისვა, ჩვენი გადაცემა იწურება ბატონო გელა, თქვენ უნდა უპასუხოთ პირველი შეკითხვას. თქვენი საარჩევნო დაპირებებიდან ერთ-ერთია ადგილობრივი დანამატი პენსიაზე 20-დან 50 ლარამდე. საიდან ამის თანხები და თქვენ 20-დან 50 ლარამდე თქვენ ალბათ გაქვთ მოკლეული და დათვლილი კიდეც მაგალითად ახალციხის თემს და ქალაქს ერთად, რა თანხას ჭირდება იმისათვის, რომ თუნდაც მინიმალურად 20 ლარით გაიზარდოს პენსია? საიდან გვაქვს ამის რესურსი და ეს რა თანხაა? ეს არის თანხა, რომლის დიდი ნაწილი იხარჯება პრემია დანამატებზე, რომლის დიდი ნაწილი იხარჯება პირად კომფორტზე და ასე ვთქვათ ხარჯები, რომელთაც ხდება ბიუროკრატიის ადმინისტრაციული რესურსის შენახვა და უაზროდ გაბერილი შტატების შენახვა. ეს არის და ეს უნდა გამოთავისუფლდეს და ახლობით 3 მილიონი თანხის გამოთავისუფლება შეიძლება. ჩვენ წელიწადის განმავლობაში 3 მილიონი პრემია დანამატებში იხარჯება. არ ამათო პრემია დანამატებში, ეს არის საწვავი, ეს არის უაზროდ აყვარილი თანამშრომლების ხელფასი, ეს არის საკანცელარიო ნივთები, ეს არის ოფისების ხარჯები, რომლებიც ძალიან გაბერილი. დიდი მადლობა.
ბატონო კობა, თქვენთან მაქვს ბოლო კითხვა, თქვენ საარჩევნო პროგრამაში საუბრობთ ახალციხის ისტორიულ უბანში რაბათის უბნის რეაბილიტაციაზე, ებრაელების უბანს რომ ეძახიან ამ უბნის რეაბილიტაციაზე. ისე პროგრამაში იქ ჩვენ საუბრობთ, ჩემი საყვარელი თემაა, მე რატო არ დავაშვით ეს კითხვა. იქით თქვენი პროგრამებიდან მე ამოვიღე, რაც იყო უფრო გამიჭირდა ბევრი კითხვის მომზადება თქვენი პროგრამებიდან გამომდინარე, ამიტომ ეს მე განმარტე კიდევ ერთხელ რომ არ ვიცი პროგრამა ძალიან მწირია რეალურად. პროგრამის გასაცნობად. კეთილი, მოდი დავაბარო ამ მაშინ და ძალიან სწრაფად ვიტყვი და რამოდენიმე დღეს ვიტყვი რა. მოდი მაშინ მე ვიტყვი პროგრამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ხა როგორც არ უნდა მიწმინო და შემაჩირო, არა, ერთი აუცილებლად უნდა თქვა, იმიტომ რომ ჩვენი ბატონო კობა რომ მე ვერ წავიკითხე. ხო, ჩვენი რა, იცი რა, უნდა მადრუგოთ, დიდგოჯის მოგიქცე, მაგრამ უნდა მადრუგოთ, იმიტომ რომ იგივე პროგრამაში საუბარია, ჩვენ საუბარია სოფლებისთვის საგუბარების მოწყობაზე, იქ სადაც საწყავი ამ ეტაპისთვის საწყავი სისტემის მონტაჟი დეტალ ხერთან იქნება დაკავშირებული და შესაძლებელი არ არის საგუბრების მოწყობაზეა საუბარი, რომელთაც უნდა მოხდეს გასაწყავიანება არ მინდა სხვა ტიპის პედაგოგიური რაბათის ისტორიული უბნის რეაბილიტაციას მე მინდა გითხრათ რომ დღესაც თუ კეთილინება იქნება ძალიან ბევრი ინვესტორის და კეთილინების ადამიანის მოძიება შეიძლება რომ ეს პროექტი სხვათაშორის მინდა გითხრათ და ბატონობა გელამ ჩაგვეჭრა იმიტომ რომ ჩემი საყვარელი თემაა და ამაში გასაკვირი არაფერი არა სწორედ ბატონი გელა გახლავთ იმ პერიოდში გამგებელი და უშუალოდ ისრულდა ბევრ იმ ინფრასტრუქტურულ პროექტს რომელიც უნდა განხორციელებული იყოს სწორედ მათ შორის ამ ისტორიულ უბანში ეს არის უნიკალური უბანი და ტოლერანტობის სიმბოლოა მოდი პირდაპირ ვთქვათ რაბათ ჩვენამდე თავი უნდა მოვიცნოთ ამიტომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იახაც იმისათვის რომ ეს ამ ისტორიული უბნის რეაბილიტაცია მოხდეს და ეს მე რომ კითხოს ადამიანმა რაბათის უნიკალური კომპლექსის რეაბილიტაციის შემდეგ ახლაზე ამ დროგაცილი იყო. ინვესტიციებით და არა ადგილობრივი ბიუჯეტით თქვენ ამაზე საუბრობთ. ინვესტიციები უნდა მოიძიოთ ამისთვისაც. იქნება ინვესტიციების თუ კი ამის შესაძლებელი მაგრამ ინვესტიციასაც როცა ვსაუბრობ ჩვენ მაინც და მის მიგულისხმებთ რაღაც ქვეყნის გარეთ. ინვესტიცია იგივე როცა ქვეყნის შიგნიდან ახდენ ფახების მობილიზაციას, შიდა ინვესტიცია თუ ეხა ეკონომისტი ვარ და თუ გდებოთ კათებადოთ ასე უფრო დაწვრილებით. დიდი მადლობა ბატონო გიორგი თქვენთან ბოლო მესამე კითხვა თვითმმართველობის საქმიანობაში მოქალაქეთა ჩართულობაზე მინდა დავსვა. თქვენ საუბრობთ რომ ესეთი ფრაზა გაგრძელდება დაწყებული და შეირჩევა ახალი პროექტების საზოგადოებასთან ერთად. რას გულისხმობთ საზოგადოებასთან ერთად ჩვენ არც თუ სახარბიელო მონაცემები გვაქვს ადგილობრივი თვითმმართველობის საქმიანობაში მოქალაქეთა ჩართულობის ამას სოფლის კრებებით ადასტურებს რომლებიც არც თუ ისე წარმომადგენლობითია ხოლმე. რა მექანიზმები აღნიშნულთან დაკავშირებით პირველ რიგში მინდა აღნიშნო რომ 2015 წელს ქალაქ ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიამ პირველი ადგილი აიღო აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით მოქალაქეთა ჩართულობა არის ყველაზე მაღალი ხარისხით ახალციხეში ვიდრე სხვა მუნიციპალიტეტებში. რაც შეეხება შემდგომ საკითხს, აუცილებლად გაგრძელდება აღნიშნულზე მუშაობა, შეიქმნება საბჭოები, შეიქმნება თემები, რომლებიც უშუალოდ მიიღებენ ადგილობრივ მოსახლეობის და თემში და რას ნიშნავს მოსახლეობის გარკვეული ნაწილებიდან მოხდება ხალხის შერჩევა, თავიანთი ნებასურვილით ნებისმიერ პიროვნებას შეიძლება რომ მოვიდეს, გაერთიანდეს ამ საბჭოებში და მიიღოს ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში, ანუ ბიუჯეტის დაგეგმვაში, ბიუჯეტის დაგეგმვაში და სხვადასხვა საკითხებში მონაწილეობა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მათი აზრი, თუ რა მიაჩნიათ პრიორიტეტად, რას თვლიან მნიშვნელოვნად, რომ იმის მიხედვით საკრებულო გასაზღვროს შემდგომი პროგრამა და დაახლოებული ბიუჯეტის შედგენა. რომელიც ასშიც ალბათ შეზღუდული რაოდენობა იქნება მოქალაქეების, მხოლოდ ეს არის ბერკეტი მოქალაქეთა გასააქტიურებლად. შეზღუდული ნამდვილად არ იქნება ნებისმიერ პიროვნებას. 20000 ადამიანი ახალციხის თემში ცხოვრობს, 17000 ახალციხის ქალაქში, 34000 ადამიანი საბჭოში ალბათ ვერ გაერთიანდება. მე არ ვამბობ, რომ 34000-ვე გაერთიანდება, ეს მათ ჩართულობაზეა დამოკიდებული, მათ აქტიურობაზეა დამოკიდებული. უნდა იაქტიურონ, რამდენი თვითონ არიან პასიური რამაზე არ მიდაოდება ამ საბჭოების შექმნა. სამწუხაროდ მოსახლეობა არ აქტიურობს და არ გამოქვეყნება. თვითმართველობის როლს თქვენ ვერ ხედავთ, თვითმართველობას ევალება პირველ რიგში იზრუნოს იმაზე რომ მოქალაქეები გააქტიურდნენ. დიახ, ამაზე პიარ კამპანიები ჩატარდება, იქნება შესაბამისი ვიდეო რგოლები თვითმართველობაზე ახალციხეში უარი თქვით და რომელი ჩართულობაზე ადამიანების ჩართულობა თვითმართველობის განხორციელება. თვითმართველი ქალაქის სტატუსის გაუქმება ეს არის ძალიან საინტერესო თემა, რომელზეც ჩვენ მერობის კანდიდატებთან ვისაუბრეთ, ჩვენი გადაცემის დროს ძალიან დიდი ძალიან გადავაჭარბეთ უკვე სამწუხაროდ და ჩვენ ვეღარ გავაგრძელებთ გადაცემას, თუმცა ეს ძალიან საინტერესო ორი დეტალი სოფლის მხარდაჭერის პროგრამა იყო ერთ-ერთი, რომელსაშიც იყო პირდაპირ მონაწილეობის ფორმა მოქალაქეების და ასევე თემის და ქალაქის გაერთიანებაც.
და თემისა ქალაქის გაერთიანებას, რომლის შედეგად მე უკვე ვახსენე, თუ აქამდე უწევდა 20 ან 17000 ადამიანთან ურთიერთობა, ახლა მოუწევს გარმაგებულ რაოდენობას ამ ქალაქებში. ჩვენი გადაცემის და დასრულება ერთი დავამატო ბოდიშის მოხდით, როგორც ეგან ბატონმა გელამ აღნიშნა, რომ მუნიციპალიტეტში, ანუ ფიქრობენ, რომ მუნიციპალიტეტის ბიუჯეტით მოახდინონ პენსიების გაზრდა. ეს არის აბსოლუტურად აბსურდი, კანონით აღნიშნული დაუშვებელია და ეს ნუ ვცდილობთ, რომ მოსახლეობა შევიყვანოთ შეცდომაში. ეს არ არის აბსურდი, ეს არის სიგნალური ხელისუფლების, ეს იქნება უმრავლესობის მისაღები, რომელიც მოვა ხელისუფლებაში, აღნიშნული სამაში. ჩვენ არ უნიშნავთ პენსიას, ჩვენ ავზდით პენსიას, ჩვენ დაუნიშნავთ საპენსიო დანამატს. ეს როგორ არის გამოთ? მაშინ რატო ვაჭმებთ სოციალურად დაუცველ ბენეფიციარებს? რატო ვიგებთ საჩუქრებს? მიუხედავად იმისა, რომ რატო ნამდვილად შეასრულებთ ცენტრალურ შეუძლებელ მდგომარეობას დანამატი ხელისუფლების იუდიმა ხელისუფლებისა. ცენტრალური ხელისუფლების პრეროგატივა პენსიების გაზრდა, რომელსაც ბოლო 4 წელია ყოველ წელს პირდება და არაფერს არ აკეთებს ამ საწყალი გაჭირებული ადამიანებისთვის და გაიმარჯვებს ევროპული საქართველოს ახალციხეში და ნამდვილად დანიშნავს საპენსიო დანამატს. ნამდვილად გაზრდილია პენსიები და მაღალმთიან დასახლებაში ეს არის 216 ლარი პენსია. როდესაც სინახელისუფლების პერიოდში 80 ლარი. შემდგომ მოხდა ჩვენს მიერ ამ პენსიების გაზრდა. 100 და? დიახ. აი მე ძალიან ისეთი ვიცერება ქონია გიორგი ახალგაზრდა ადამიანს და შეფიფერია. ძალიან კარგი ვიცერება გვაქვს, ძალიან კარგად გვაქვს. ხო, 100 ლარი და გაზრდა პენსია. აიყო ჩვენ დროს პენსია და რა დროს პენსია. ჩვენ დროს პენსია იყო ისე 8 ლარი და პენსია გახდა 165 ლარი და 85 ლარი. მოგებელი ხო ადამიანი. 3-მილიონი დაბალიანებელი და ხელფასებზე აღავსაუბრებ. ზოგადად განათლების სისტემის მუშაკივად, სკოლაში მუშაობდი მინდა გითხრათ და 5-6-მილიონი დავალიანება ქონდა. პენსიების თემაზე მე გეთანხმებით, რომ წინა ხელისუფლების პერიოდში მიუხედავად ამ ხელისუფლების არაერთი პრობლემისა და ხარვეზებისა, პენსიების ნაწილში ნამდვილად აგეთანხმებით. დიდი მადლობა, რომ იყავით, რომ წინა ხელისუფლების პერიოდში გაიზარდა პენსია, ამაზე გეთანხმებით. მე ჩვენი ხელისუფლების დროს არ გაზრდილა? დაპირებაში მოგინდათ? მეტად გაზრდაზე იყო ბატონო გიორგი, რაც რეალურად არ შეიძლება. 100-216 ლარზე როა პენსია ესე გაზრდა არის. 216 ლარი. ამავე ციფრები. ამოვითხოვოთ საჯარო ინფორმაცია და შესაბამისად დაპირებების წინა თვითმმართველობის არჩევნებზე დადებული დაპირებების მონიტორინგი ასევე ძალიან საინტერესო თემა, რომელსაც მე აუცილებლად დავთმობ ერთ გადაცემას. დიდი მადლობა ბატონებო სტუდიაში მოგზანებისთვის და ძალიან საინტერესო გადაცემისთვის. ეს არ უნდა ყოფილიყო დებატების ფორმატი, მაგრამ ძალიან საინტერესო დებატები გამოვიდა. მე მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს იყო სამხრეთის კარიბჭის გადაცემა კრიზის აქცენტი, რომელშიც დღეს ჩვენ პოლიტიკური პარტიების პროგრამები და მათი ძირითადი პრიორიტეტები გაგაცანით. აქვე განმარტავ, რომ ახალციხეში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში რამდენიმე პარტია მონაწილეობს, მაგრამ დღეს ჩვენ საზოგადოებრივი აზრის ბოლო კვლევების მიხედვით ყველაზე რეიტინგული პარტიები შევარჩიეთ. ორ კვირაში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებია, ჩვენ ყავს 6 მერობის კანდიდატი ტი რამდენიმე პარტია, რომელიც საკრებულოში მოხვედრას ცდილობს. შედეგებს ძალიან მალე ორ კვირაში ვნახავთ. დროებით მე შემდეგ პარასკევს ახალი თემით დაგიბრუნდებით. სტუმრებს კი კიდევ ერთხელ მადლობა მოგზანებით. ჩვენი სტუმრები იყვნენ გელა დემეტრაძე ევროპული საქართველოდან, კობა სანდროშვილი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან და გიორგი გვარამაძე ქართული ოცნებიდან. მადლობა ბატონებო კიდევ ერთხელ. დროებით.